ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. აი გუმბათ იმ სიმაღლე იყო ამ ჩვენი ტაძრის უკარო გორაჩამს იხედება გუმბათის წვერო და ჯვარი უსწორდებოდა იმ თას. კამეჩით ირეკებოდა ამის ზარიო რომ გაეწია ეს ჯაჭვი და დაერეკა ზარიო. აწყურის ტაძრის დიდებიდან დღეისთვის მხოლოდ ნანგრევები შემორჩა. ხედავთ რა დღეშია, ცივა ძალიან ქვები. ერთი პატარა ბიძგიც რო იყოს, ბიძგის დაგვიფაროს ღმერთმა, ისიც აღარ დარჩება რაც არის კიდე ზეთ. თვითონ ხედავთ თქვენ თვითონ შეხედავთ აგი რა დღეშია არის. ზედ უკვე ხეები, სარეველა ხეებიც კი ამოვიდა კედლებზე. მე-12 საუკუნის უგუმბათო ტაძარში ქვათაცმენის მიუხედავად წირვალოცვა მაინც ტარდება. ტაძარი დანგრეულია და შემორჩენილია ერთი სამლოცველო, სადაც 30 კაცი თუ დაეტევა, მეტი ვერ ეტევი ჩვენ დანარჩენებით განან გარეთკენ წვიმაში. და ესე გაჭირებით აიმით წირვის დროს აიდგევართ კარში, წვიმაში, თოვლში. Ну, карги амитითო, კარგია. ბუნებრივი ზემოქმედების დროს იშლება ყინვით, წვიმით, ქარისგან იშლება და ინგრევა. სასტრაფოდ უნდა შველა. აწყურის შველა დაწყებულია. როგორც სასულიერო პირები და ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, მისი რეაბილიტაციის საკითხი უკვე გადაწყვეტილია. აწყურის ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის რესტავრაცია ეს თალსახარ გადაწყვეტილი არის. საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს. მაგრამ ამავდროულად არქეოლოგიური კვლევები უნდა ჩატარდეს აქ, რომელსაც გარკვეული თანხები ჭირდება, ეს თანხებიც მოძიებულია. პროექტირება მიმდინარეობს, უკვე ჩატარდა სასინჯის შურპები, რომელიცშიც უკვე აღმოჩნდა, რომ 2 მეტრის ქვევი ჩვენ არქეოლოგიურ ფენებზე დავედით და რაღაცა ახალი აღმოჩენები გველოდება აუცილებლად და იმედი გვაქვს, რომ ჩატარდება სრულყოფილი არქეოლოგია, დაკეთდება სრულყოფილი პროექტი და შემდგომ დაიწყება ამ ტაძრის აღდგენა და რესტავრაცია. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ხელმძღვანელის ნიკოლოზ ანთიძის განმარტებით ტაძრის პროექტი გაკეთებულია, თუმცა ის 2008 წელს შეადგინეს და კორექტირებას საჭიროებს. ვფიქრობ ოქტომბრისთვის ჩვენ უკვე გვექნება სრულფასოვანი პროექტი და არქეოლოგია დასრულებული იქნება. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, სოფლიო ბანკიდან შეიძლება იყოს ეს თანხა, ამიტომ ამაზე ვმუშაობ ზუსტად, ან სარეზერვო ფონდიდან, სახელმწიფო სარეზერვო ფონდიდან. დღევანდელი წლისთვის 200,000 ლარი იქნება განსაზღვრული და აი რაც სრულად აღდგენას ეხება, ის პროექტის გარეშე ვერ ვიტყვი. არქეოლოგიური სამუშაოების დასრულებამდე ასე ვერთულია იმის განსაზღვრაც, თუ რა მასალით მოხდება ისტორიული ტაძრის რესტავრაცია. ჩვენ ველოდებით, რომ იქიდან ამოღებული მასალა, რა თქმა უნდა, შეემატება რესტავრაციაში მაქსიმალურად მეტი ავთენტური მასალა იქნება გამოყენებული, ვიდრე ახალი. შეიძლება იყოს წარწერიანი ქვები, შეიძლება იყოს ჩუქურთმები, შეიძლება იყოს კარნიზის ქვები, ასე რომ ველოდებით არქეოლოგიის შედეგებს.